მაშას ეხალხო ბატონი რომან ბოკერია გახლავდა მე ახლა სულ შეთხოვით გავიქე რომ ბატონი ლეო ბოკერია მართლანაცავი ყოფილა ბატონი რომანისა და გამიხარდა და ახლა სურათების მაჩვენა 80 წელი შეოსულა და თუ მე დაბეჭერებთ ხალხო აი მოსკოვში ესეთი გავლენია და დიდი ქართველი არავინ არ აკვავს იქადა ანუ ახლა წერეთელს თუ არ ჩავთვლით მაგრამ ალეო არის ფანტასტიკურად ისეთ ის არის რა აი ძალიან გავლენიანია ფაქტიურად აი სკოლა შექმნა ამ კაცმა და მახარებს რომ ისე ნაცავი ხარ და თუ კი გექნება საშუალება შემგან დიდი მილოცვა შესთა ეს გადაეცით მართა კარგი ადამიანია მე ვერ მოусარი იცით კოჯოში ისვენებდა რამდენიმე წლის წინ ძალიან მინდოდა რომ გამეცნო ბატონი ლეო და მოდი ჩვენ თავარ თემას ესე ვთქვა მივხედო და მე გულწრფელი ვარ აი ინტერნეტში ჩემო პროდიუსერმა მოდა წაიკითხა ამა ერზენას პრობლემატიკა მე მეტნაკლებად ვიცნობ თუ არა ვცდები 2-ოდე წრისი ბატონი თამაზი გაიაშვილი გახდა ჩვენთან და დილეტანტის დონეზე გეუბნებით ხალხო ჩვენ არ ვიყენებთ ჩვენ რესურსებს საჰაერო სივრცე ღვერთმა მოგცა თან ზღვიდან აგერ შუა კავკასიონამდე წესი და რიგი ჩვენ ზემძლავრი საავიაციო ასე ვთქვათ კომპანია უნდა ყავდეს და მე შემსრე ვარ აი ჩემი ტელევიზიის ის იყო 20 წლის თავი თუ არა ვცდები და მაშინ ბეზინა ივანიშვილი ეს შევახვედრე ბატონი თამაზ გაიაშვილი გაიცნეს ერთმანეთი და ბატონმა თამაზმა მაშინ ფანტასტიკურად საინტერესო რაღაცა უთხრა ბატონ ბიზნეს იყო ეს საუბარი ასაფრენზოზე რომელიც საქართველოს საკუთრება და ეს კაპიტალია და ყოველი აფრენად აფრენაზე საქართველოს მთავრობას უნდა უხდიდნენ ფულსაო და მე ხა აღარ გავაგზელე მათთან ჯდომა მაგრამ ერთი რამ არის იცით ფაქტი არის რომ აერზენას ებრძვიან და ეს შავი ძალები თუ რაც გინდა დაარქვით რა მოდი თქვა კორუფცია კორუპირებული სისტემა მთლიანად ავიაციაში და გადაგდება გადმოგდება იქ მოსულა და ძალიან ისეთი მძაფრი წერილი წავიკითხე მე და პატეოსნა დაურეკე და მადლობა რომ არო დამთანხმდი და ჩემი სტუმარი ხართ მოდი თქვენეული შეფასება გაუკეთეთ რატო გექცევიან ასე ირლანდია პატრონობს იმ თავის ავიაკომპანიას კონგრესში ვერ გაიჭაჭარეს ვერც ერთი ავიაკომპანია ბუდაპეშტის აეროპორტის ავიაკომპანიის გარდა. ყველა აი ფაქტს გეტყვით რადგან რუსეთზე და ლეო ბოკერიაზე ჩაბოვარდა საუბარი. კუდრეთით აღადგინეს აეროფლოტი. ეხლა დღეს უკვე მეორეა თუ პირველში პრეტენზია აქვს ამ აეროფლოტს რომ აიყოს სოფლიო ავიაკომპანიებს შორის და რატოღაც შეთა ყველაზე ასე თქვა და აი ადვილა და დასაჩაგრად ერთადერთი ქართული ავიაკომპანია არის და მოდით აი თქვენეული ასე თქვა შეფასება გავუკეთოთ რატო გაქვთ ეგეთი პრობლემა. უწინარეს ყოვლისა დიდი მადლობა ბატონო დავით მოწვევისათვის. დასაბამ მე ქართულ ბიზნესს ყოველთვის უდგები გვერდით როდესაც ქართულ საქმეს აკეთებ. ჩემი мотиваცია ესაა და უანგაროა ეს ჩემი ხარდაჭერა ქართული ბიზნესს. დიდი მადლობა. მართალი ბზანდები დღეს მიმდინარეობს საქართველოს ეროვნული ავიახაზების წინააღმდეგ სამწუხაროდ ნებით თუ ნებიეთ გაკოტრების კომპანია. კი, იგზნება, ჩვენ ვართ ისევ და ისევ ნებით თუ ნებიეთ სახელმწიფო სტრუქტურების მიერ მიღებული სხვადასხვა გადაწყვეტილების შედეგად წინააღმდეგობრივი გადაწყვეტილების წინააღმდეგობრივი და არაკანონიერი მე ვიტყოდი მე ხაზე მინდა გაუსვლო რომ ბატონო ესე იგი 2000 წლიდან 2007 წლამდე ვიყავი საქართველოს კონტროლის პალატის თავმჯდომარის მოადგილე საერთაშორისო აუდიტორი ვარ შემდგომ ამერიკაში ვიყავი კონტროლის პალატის თანამშრომელი საერთაშორისო აუდიტს ვახორციელებდი და როგორც აუდიტორი დღეს ვაფასებ საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო 14 წელი ხართ ეგ თუ არა? დიახ, ამერიკაში ვიყავი 14 წელიწადი. ამერიკული სისტემა არის ფანტასტიკურად სკრუპულოზური და აი რაც კი ანახრონიზმია ჩვენთან, ალბათ თქვენთვის გაუგებარია. დიახ, ეს რა შოკის მომგვრელია მართალი. შოკის მომგვრელია, როდესაც ქვეყნის ეკონომიკის სამინისტრო სახელმწიფო სახსრებით აფინანსებს ეროვნული კომპანიის უცხო ქვეყნის კონკურენტს. ეს არის აბსურდი უბრალოდ. გაუგებარია, მეც არ ვიცი. ამას დავუმატებ იმას, რომ ის ხელშეკრულება ბატონო დავით, ხელშეკრულება, რომელიც არსებობს სახელმწიფოსა და უცხო ქვეყნის კომპანიას შორის არის გასაიდუმლებული. ესე იგი, თქვენი ფული, ჩემი ფული, გადასახადის გადამხდელის ფული, ყველა ჩვენი ქართველი ადამიანის სახსრებით ხდება ქართული ეროვნული კომპანიის კონკურენტის დაფინანსება. ეს აზიანოა. ეს არის საიდუმლო ხელშეკრულება. უპირველეს ყოვლისა, როცა ვეუბნები ამ პრობლემას, მიუთითებ, მეუბნებიან, რომ ეს არისო კერძო სამართლის იურიდიული პირი და ეს არის საბიუჯეტო სახსრები. რაც აი უბრალოდ ეს სიცილს მოგვრიესი. გამოდიდან ექნება რომ
არამარტო საბიუჯეტო სახსრებია სახელმწიფო საკუთრება, არამედ სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული ნებისმიერი საწარმოს მიერ მიღებული შემოსავალი, მით უმეტეს იმ დარგში, რომლის დელეგირება სახელმწიფო მისცა გარკვეულ კომპანიას, ამ შემთხვევაში აეროპორტების გაერთიანებას, რომ არეგულიროს, მიიღოს შემოსავალი, ეს დაგროვილი დოლათი არის სახელმწიფო საკუთრება და მისი განკარგვა უნდა იყოს რეგულირებული ისევე როგორც ყველა სხვა სახელმწიფო სახსრების რეგულირება და მისი ხარჯვის მიზნობრიობა და კანონიერება უნდა შეესაბამებოდეს დღევანდელ კანონმდებლობას რაც არ შეესაბამება დღეს ხორციელდება ეროვნული ავიახაზების დაფინანსება ეროვნული ავიახაზების კონკურენტების დაფინანსება რაც არის კანონის დარღვევა ეს არის კანონი სახელმწიფო სახსრების მიზნობრივად კანონიერად ხარჯვასთან დაკავშირებით ეს იყო დაწყებული 2 წლის წინ დღესაც ეს გრძელდება და მე მინდა მიუთითო ეკონომიკის სამინისტროს მთავრობას რომ ეს არის უკანონო და ამ უკანონობამ დღეს მოგვაქცია იმ რეალობაში იმ გარემოებაში სადაც ეროვნული ავიახაზები აღმოჩნდნენ არაკეთილ სინდისიერ არაკანონიერ კონკურენტულ გარემოში ჩვენ არ ვითხოვთ იმას რომ ჩვენ მოგვაშორონ კონკურენტები არავითარ შემთხვევაში ჩვენ როდესაც შემოვიდა ჩვენს ავიახაზების ბაზარზე ისეთი გიგანტები როგორიც არის დაუშვათ Turkish Airlines Air France ასე იგი Lufthansa არ მოგვითხოვია მთავრობისგან დახმარება ჩვენ პატარა ავიაკომპანია გავედით საბრძოლოდ პირობითად რომ ვთქვა კასიოკლესის წინააღმდეგ რა და ვიბრძოდით ისეულად როგორც ქართული ძლიერი კომპანია ვიჩარდებოდით ბატონო დავით ესე იგი დავამატეთ 12 ახალი მიმართულება ევროპის მიმართულება ვიყიდეთ ესე იგი ავიღეთ 4 ახალი ემბრარის თვითმფრინავი მე რო ჩამოვედი ამერიკიდან ავიყვანეთ ახალი ბოინგი ყველაზე დიდი ბოინგი ჩვენს ისტორიაში 800-იანი და ვიჩარდებოდა კომპანია ჩვენი ჰენდლინგი შევქმენით ჩვენი ტექნიკური მომსახურება ჩვენი კატერინგი კომპანია მიდიოდა წინ მე როგორც ვიცი ბაბადეთ რა ჩემი ეს არის მეზობელი მან მომიყვა 300-მდე კაცი გადაგვამზადეს მართალი ბზანდებით ჩვენი კომპანია ძალიან ძვირიღი ფინანსების და ამის გადამზადება ბატონო დავით ჩვენი სახსრები ماشي მე გეტყვით რა მეზობლისგან რა ვიცი თქვენ პირობა მიიღეთ ხელისუფლებისგან რომ ამას ყველაფერს მერე დაგეხმარებოდნენ რომ თქვენ ფაქტურად სახელმწიფოს ტვირთი აიღეთ თქვენ თავს რატო გარისკეთ აი მე სულ მიყვეს ის რა მე ვარ საქმე იმიტომ გავრისკეთ ბატონო დავით რომ ბატონი თამაზი ხო გადააგდეთ ხოლმე ეგეც არის გულწრფელია და გულწრფელი კაცია ნამდვილი ქართველია არის ესე იგი ბატონი თამაზი არის კახელია და ვინდობია ვინდობია როგორ შეიძლება მთავრობას ედო კაცო ჟულიკები არიან ხო მე მგონი ესეთი 4 წლის წინ თუ 5 წლის წინ მოხდა ეს რომ აი შენ გააკეთე და ჩვენ მერე გადავიხდით. არ უნდა დათანხმებოდა ამას. 300 კაც მომზადებას ეხუბრებით. არაზვიღეთ 300-ზე მეტი ბატონო დავი. ბატონი თამაზი არის ვახტანგ გორგასლის ოსტანის გმირი. 180 კაფენა აქვს გაკეთებული აფხაზეთში. ჩემი მშობლები გადაარჩინა. მე იქ გავიცანი მას. საქართველოს სამოქალაქო აბზეთ ჩემი დედა და мама აფხაზეთიდან სოხუმიდან ბოლო თვითმფრინავით გამოფრინდა და გამოაფრინა საქართველოს ავიახაზების პილოტმა რომელიც გადაარჩინა ჩემი მშობლები ჩემი მშობლების მერე დია ჩემი მშობლების მერე 300 ჩვენი მეომარი გაუბიცები გავიდნენ პოზიციებზე უკვე და ჩამოაგდეს აფხაზებმა აი ეს ეს იყო ჩვენი ისე და აქედან გამომდინარე ვიდესი პატივიცემა მაგრამ ეკასო პატრიოტი კაცია და თვითონ იხდი და თურმე ნავთის ფულსა მე მახსოვს დღესაც ასე დღესაც ასეა დღეს ასე მასშტაბლებლები სტუდენტები ვიღაც თუ ავამთყოფია ვიღაც აი თუ მივიდა თამას გაეშულთან ბილეთით ხო უფასოდ ვარი ჯერ არ აი რაც იქავარ ვარი არ უთქვია დამატა ერისგან გამიგია მაზე დღესაც რამდენზე დავაწერე რომ უფასოდ შეღავათიანი უფასო რომელი უცხოური კომპანია გაგიკეთებ შენამს რომელი უცხოური კომპანია კაპიკებს დასდა უნდა იტყვია და ამაზე საუბარი ბატონო დავით რომ ჩვენ მიუდექით ამ პრობლემას როგორც ეროვნული ავიახაზები ჩვენ დავეხმარეთ მთავრობას და მთავრობასთან შევთანხმდით ბატონო მთავრობის გასაკეთებელი გააკეთე და რატო იკლავდით თავს მთავრობის მე მართა მეკვეს ქუჩელად ეროვნული ავიაკომპანია არამარტო დროში არამედ სულისკვეთებით და ჩვენი პრინციპები და ჩვენ მოახორციელებ და ჩვენ ვიბრძვით და დღესაც ამას ვლაპარაკობთ თქვენ დალოცულებო ეროვნული ავიაკომპანია მაღალ ტექნოლოგიური ინდუსტრიის ერთადერთი შემორჩენილი ინდუსტრია რომელიც ინსტიტუცია 26 წელიწადია
საუძლო, ეკონომიკურ, პოლიტიკურ, სხვადასხვა კატაკლიზმებს და დღევანდელ მთავრობის დროს მოვიდა და დღევანდელი მთავრობის ხელში შეგვექნა ეს კატასტროფული მდგომარეობა. დავით, მესმის, ეს დავით კარგად იყოს და რომან, ბოდი შეიძლება დავითზე ფიქრობდი. რა არისით? გამაგებინეთ რა, ჩვენ გვყავს ეს ის არა ქვია, მარეგულირებული. ტარტაროზების ხელში არის. თქვენ რო ყავთ ის რაღაც კანტონა, ის საერთოდ გაუგებარია, ვინ ხალხია, რა ხალხია და მათ არესმით რო წესით, მათ უნდა არეგულირონ, თანაბარი პირობები უნდა ქონდეს ყველა და რატო ითმენს ამას აი ან სხვა სხვა კომპანიები როგორ ითმენენ ამას და წესით ეს იცით აი ქვეყნის სასიკეთოდ უნდა მუშაობდეს ეს კანტორა და ეს ლევა და არ უნდა აწყდეს რეისებთან სეზონის დროს ტურისტული სეზონის დროს ხან რომელი ავიაკომპანია გამოსწრება ჩამოვა თბილისში გაყავთ გზავრები აბა რუსეთში გაბედე და წილი წართვი აეროფლოტს შეგჭამ მართალი ბრძანდებით ბატონო დავით ესე იგი ყველა ქვეყანა იცავს თავის ეროვნულ ავიაკომპანიებს ყველა საფრანგეთი ბრიტიში ეროვეის ბრიტანეთი რუსეთი აეროფლოტი თურქიში ეროვეის ყველა ქვეყანა თავის ეროვნულ ავიაკომპანიებს უფრთხილდება გოტებსაც იჭერენ არავის არ აძლევს ეს ეხმარება გამითარებაში რატომ დღეს რომ გაუკვირივართ ქვეყნის მარკეტინგი ბრენდ მენეჯმენტი საქართველოს დაფინავს ჯორჯიან ეროვეის საქართველოს დროშით ფრინავი საელჩოა ერთი კაპიკი არ ყოფილა დაფინანსებული ჩვენი მარკეტინგული მიმართულება სახელმწიფო სახსრებიდან მილიონებით იხარჯება ქვეყნის პოპულარიზაციაში ჩვენ ახევრის წინ იყო 5 მილიონს ვაძლევთო მე თუ გითხარი 21 მილიონი დოლარი თქვენ რას დახარჯეთ სახელმწიფოს ისა ამაგივრად წესით ის ისედაც გეკუთვნით რომ 21 მილიონია 25 მილიონი დოლარი დაიბრუნოთ სახელმწიფოსგან თავგება რაღაცები ხდება მე ვფიქრობ, რომ ეს სეზონების დროს ეს ჟულიკი მენეჯერები, ვინც არიან ამ ინდუსტრიაში, ისინი გაწერენ კლიენტებს და გაკოტრებენ ამიტომ, რა. მე ესე ვფიქრობ. დილეტანტის დონეზე ვიცი ეგ ისტორია. მართალი ბრძანდებით ბატონო. ფრინავებისგან გამიგეს, ბატონო, გადაპირება წდება თურმე ფრინავებს. მართალი ბრძანდებით ბატონო დავით, ესე იგი ჩვენ განვახორციელეთ 12 ახალ მემართულებაში ჩვენი საკუთარი სახსრების ინვესტიცია 20 მილიონი დოლარი. იცით ბიზნესი როგორ არის? დღეს დააბანდებ 20 მილიონს, შემდეგ ელოდები 2 წელიწადში რომ უკან დაგებრუნდება. ჩვენს აგორებულ რეისებზე შემოიყვანეს უცხო ქვეყნის ლოუკოსტერი და უცხო ქვეყნის ლოუკოსტერმა დაიწყონ ბენეფიტების მიღება. შემოსავლებს, მაგრამ ამას ზემოდან დაამატეს ის ფაქტი, რომ უცხო ქვეყნის ჩემი კონკურენტი ჩემივე სახელმწიფო სახსრები დაიწყეს დაფინანსება. მე მოვიტანე აქ გრაფიკი. აბა ეს რაღაცა საიდუმლო გარიგება იყო. და ეს გარიგება არის საიდუმლო ხელშეკრულება, რაც არის ნონსენსი. შეუძლებელია სახელმწიფო სახსრების განკარგვის ხელშეკრულება იყოს საიდუმლო. რა, ვიღაცა იმ ფირმას უკან, ვინცა იმის თავრობას დაპირნე, რატო გააკეთე? გაუგონარია ანაქრონიზმია, რომ იზედაც ფული არა გვაქვს და კიდე სხვა ავიაკომპანიის იმას კეთილდღეობაში რომ ფულდებს ისულელია. შეიძლება მეუბნებიან რატო ღირს თქვენი ბილეთები ძალიან ძვირიო. იმიტომ ღირს ძვირი, ჩემოკარგება რომ ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა its cost სიბის თოიმას მისი ღირებულება თვითღირებულება გამომდინარე რაკიდან ო ეს ამერიკა როგორ ახსენს გავლენას ლექსიკას კი შეცვლა თქვათ დაუშვა ჩვენი ფასი არის 200 დოლარი საშუალო არა ეს არის ჩვენი ხარჯი რაც გავწიეთ რეალურად საწვავზე, პილოტზე, ლიცენზიაზე, დაზღვევაზე, სხვადასხვა ხარჯი და შემოსავალი დაუშვათ 5% დავამატეთ. ეს 5%-იც მიდის ამ დახმარებებში, გოტებში, ვალების დაფარვაში. რა შეიძლება ჩვენ კონკურენტს? მას აქვს სახელმწიფოსგან სუბსიდირება. ამ სუბსიდირებას საშუალებით, საშუალება რომ გაყიდოს 60-70 დოლარად. მე რომ კონდეს ეროვნულ ავიახაზებს იგივე პირობები დახმარება და სუბსიდირება მეც გავყიდი ამ ფაში ამ ბილეთს გასაგებად ასეთი მარტივი ფორმულაა დიდი ბოდიში დილეტანტის დონეზე გეკითხებით რა ეს ის რო არის ვოლსკი რო არის გაუგებარი წარმოშობის ადამიანი 70 მილიონი თავისი კლასელის იმას და მე მგონი ისინი არიან თქვენი კონკურენტები არა სერიოზულად აი რო უკვირდები ლობირება გააკეთა ვოლსკი დაგაწერა თქვენ კლიენტურა რა მარტივად რო ვთქვათ ესე აკეთებენ ბევრ ქვეყანაში და აი თქვენ რატო აგიგდეს ესე და აი რატო გათმევენ აი მე მგონი ან რა ვიცი მე აღარ თამაზი კეთილად იყო განწყობილი ქართული ოცნებისა და მგონი
დაუფინანსაკირებას რაღაცები მასა თავის დროზე. ბატონო, ჩვენ ვართ სახელმწიფოს მომსახ, ჩვენ მემსახურებით მთავრობას, პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს. ჩვენ ვართ სახელმწიფო ავიო ხაზები, რომლებიც მემსახურებით. მე რატო გაწერე კლიენტურას? ეს არის ნონსენს, ეს არის შოკი, არ ვიცი, ბატონო. აი რაღაც ვათხანალია ხდება. ეროვნული ავიახაზების წინააღმდეგ მიმდინარეობს რაღაც პროპაგანდა, რომ გაგვაკოტრონ რაღაც. ომი მიდის რაღაცნაირად ჩვენ წინააღმდეგ. და როდესაც ჩვენს გულისკილოს გამოხატა და ვეუბნებით, აი სამწუხაროდ რაღაცნაირი ბიუროკრატიული დემაგოგია მოდის ჩვენ წინააღმდეგ. ახლა არ მინდა რაფერი ცუდი თქვა, გუშინ მქონდა 3 საათიანი შეხვედრა ეკონომიკის სამინისტროში და ბოლოს, ნუ კარგი ადამიანი, კარგი ბიჭი ეს მინისტრის მოადგილე თქვა, რომ რა გიქნაო, ბოლოს და ბოლოს არ არისო ეს ჩემზე დამოკიდებული. არ წდებაო თქვენი საკითხი, არც ამ სამინისტროში, არც სხვა სამინისტროში. არ წდებაო, მითხრა პირდაპირ. გულნათ. ესე, ანუ ეს ეკონომიკის სამინისტრო რა შემსრულებელია ზედა ინსტანციებს. სხვა შეიძლება ეხლა სანამ თქვენ მოხვიდოდით დათო ბაქრაძეს მოუკერი ამ შენობაზე თქვა, რომ ეს რას გავსო აკავრობაო. სხვა შეიძლება იგივე ჩამიდა ამ ფინანსთა მინისტრს უთხრაგაც. რასავე მახსოვს ის ადგილი გაყიდულია ვიღაცა ებრაელსაა თან არა ბოდიშ თო იმან და გაყიდეს სპარსელებმა იყიდეს წლებია არაშენებენ რატო არ უმატებთ ჯარი მას აი ნიუსტოიკა თუ რასეძახიან ამას წლებია არაფერს არაშენებს კაპიკებს იხდიან თურმე თუკი არავინ არაშენებს 2000 ლარს იხდიან წელიწადში რატო 40 და 60000 არ უნდა გადაახდევინოთ ვიზახია რომ 30 სართულიანი სასტუმრო უნდა აშენონ აფსაც არაშენებენ და რა არის ეს თუკი თანხები გინდა დაბეგრეთ ეს და ის აუშენებელი ისენი როა ტერიტორიები არ ითვისება ის შემოსავლის მომტანია ეს ტერიტორია არასრულე პირობა წაართვი და გაყიდეს ხვაზე რა ვიცი ძალიან ათასობით ის არის გზა არის რომ აბიუჯეტში თანხები შემოვიდეს აგერ ამ ადამიანებს რო აკოტრებთ და ვიღაცას ეწუთიერი იმის გამო რა ეფექტის გამო რა 500 მილიონი დოლარი უნდა შემოდიოდეს მოგების სახით საქართველოს ქართული იმიდან სავიაცო სივწიდე და ვისატანთ რასატანთ ყველა დარჩი ესეა რომან ბატონო არ ვიცი ახლა თქვენ უკვე ამერიკულად აზროვნებ და ხო ნონსენსია რაც ხდება ძალიან ბევრი რაღაც ნონსენსია და მეგებულს ერთ რაღაცას რომ ჩვენი ინდუსტრია შეზღება პილოტებისაგან ტექნიკოსებისაგან მომსახურებისაგან ბორტგამგრძელებლებისაგან რემონტშიკები გაზეთ რა არის ნებისმიერი ინდუსტრია უნდა გადამოწდეს ინფრასტრუქტურა რომელიც შეიქმნა საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ შევიმართეთ ეს ინსტიტუტები და თამაზის და დაუშვათ მომსახურება სხვა ფირმა იყოს რომ ფაქტიურად ყველაფრის ხარჯებს თქვენ ეწევით ეს არის ინდუსტრია შევინარჩუნეთ ინფრასტრუქტურა შევინარჩუნეთ ეს შევინარჩუნეთ რა თავრობას ფეხებზე კიდია ეგ ამბავი და ამიტომ ვარ დღეს ჩვენ ბატონ დავით აქ იმიტომ რომ საზოგადოებას ქართულ მოსახლეობას აუხსნათ ჩვენს ქართულ დებს და ძმებს რომ ეს არ არის კერძო კომპანია ეს არის ეროვნული ფასეულობა რომელიც ჩვენ შევინარჩუნეთ 26 წლის განმავლობაში ეს არის ინფრასტრუქტურა ეს არის მაღალ ტექნოლოგიური დარგი და კომპანია რომელიც არის ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული მიმართულება არც ერთ თავრობას არ აქვს სტრატეგიული მიმართულება გაანადგუროს რადგან ეს არის სახელმწიფო ღალატი სტრატეგიული მიმართულება სტრატეგიული მიმართულება არის სამოქალაქო ავიაცია დღეს როდესაც ლაპარაკობთ Silk Road-ზე ჩინეთიდან ევროპაში იმდიდის გზა. რა არის ამ Silk Road-ის გადამზიდავი ტრანსპორტი? საჰაერო ავიაციაში ერთადერთი კომპანია Georgian Airways-ი. სახელმწიფო პოლიტიკა თუ არის ეს ტრანსატლანტიკური და საერთოდ Silk Road-ის გამითარება, ჩვენა ვართ ეს Silk Road-ი. რატო არ გვანგვითარებს თავრობა, რატო არ გიყურებს როგორც ეროვნულ კომპანიას? ჩვენ ხო არ ვითხოვთ, რომ გავიდეს ვიზიარი, გავიდეს რეინერი? ჩვენ ვითხოვთ, რომ ჩვენც იგივენაირად დაგვაფინანსოს და სამართლიანი კონკურენტული გარემო იყოს და არ გაგვანადგუროს. მაგრამ დღესდღეობით ნებითუინებია. იმათ ლობირებს თავრობა, ვიდრე თქვენ და მე მინდა ორბანზე უთხრა რა, გახარიას თუ ეხება, არ ამგონია რომ გახარიას დონეზე წევს ორბანი, ვის გააჭაჭანებს თავის სივრცეში? ფესედი ტერიტორია არ აქვს საჩვენს მაგას ხო მგონი 450 კილომეტრია უნგრეთის სიგრძეში ვის გერმანელებს არ უშვებს იგი ისე ყვავივით აზის ზედა აეროფლოტს შეხედეთ ხალხო არავის არ აჭაჭანებს თქვენი რამდენი ომი მოგიწევთ თუკი დაუშვათ რეისები ამუშავდა თავისუფლად არის მონოპოლისტები არიან იქ რუსები კაცო არ ვიცი ახლა 4-5 წუთი დაგვჭირდა და აი რა მოლოდენი გაქვთ რომან ბატონო და მე რო უგვირდები მართა გაკოტრებას გიპირებენ და ეგება ესენი წამსვლელები რო არიან მოსრებაზე არიან და ფულებს იღებენ ამ წრიწრილი შემთხვევითი აერო ავიაკომპანიებიდან და ამიტომ იჭედებით თქვენ ესე
ბატონო დავით, ძალიან ბევრი არას უსამართლობა ხდება და მე მინდა უბრალოდ, როგორც საქართველოს მოსახლეობას, აგრეთვე იმ ჩემი მინისტრის მოადგილის სიტყვებიდან გამომდინარე, ჩვენთან არ წდებაო, ბატონ ბიძინა ივანიშვილს მიუმართო და საახალწლო, საშობაო, არდადაგების და ამ ჯადოსნური დღეების ფონზე ვთხოვო მას, ბატონო ბიძინა, დაგვეხმარეთ, დაეხმარეთ ეროვნულ ავიაციას, გადაგვარჩინეთ, გადაარჩინეთ ინსტიტუცია, რომელიც 27 წლის განმავლობაში შევინარჩუნეთ და დღეს არის ჩვენი ქვეყნის სიამაყე და ამ ინსტიტუციის განვითარება შეუძლია მოუტანოს ქვეყნის ეკონომიკური, კულტურული, ტურიზმის განვითარებას ძალიან დიდი დადებითი შედეგები. და ამიტომ ძალიან თქო, მე ვიცით რომ თქვენ ძალიან დიდი პატრიოტი ხართ ამ ქვეყნის და მიაქციეთ ყურადღება საქართველოს ეროვნულ ავიაციას, ჯორჯიან ეიროს, თქვენი დახმარება და თქვენი ყურადღება ჭირდება და მე იმედი მაქვს რომ ჩემი ეს საშობაო თხოვნა და სურვილი თქვენგან გაგონილი იქნება. რეკეთილი კაცი ხართ, რომან, თქვენ მართ ამერიკელი ხართ, არ აღართ ქართველი, უკვე მენტალობით აშკარად გჯერათ რომ კეთილი მეფები არსებობს. ჯერა, ჯერა. სანტა კლაუსების და სასწაულების. სანტა კლაუსები. ჯერა. ماشي, ბაბა პატიეთ რა, ორი წუთი დაგვრჩა და ეთები და ეს სანტა კლაუზე და სახაცლოდ, სხვაჭო ეს მინდა ეს მაჭავარიანი არის სახელი ვერ დავიმახსოვრე ამ ჩვენი ბედნიერი ფინანსთა მინისტრისა და მივმართო მაჭავარიანს ხვალ მე მგონი ეს 2 თუ 3 ტელევიზიის ესე თქვა დირექტორები შეხვდებიან თქვენ მე ეს აი ეს რო ფიქრობ იცი ახლა ერთი ისა ყავს უცნაური ტიპი არის ჩვენი პარლამენტის დირექტორი და ვაჟას იდეებზე ვარ გაზრდილი ვაჟა იყო ქრისტიანი წაიკითხეთ ეს შვისნოპრის ნაამბობი. ქრისტიანული იდეოლოგიის ის იყო. და მე სასვაჭრო დღეს მოუყევი ძალიან ორიგინალური და საინტერესო სტუმარი მყავდა აქა და პირველი მსოფლიო ომის დროს რომან არ ვიცი თქვენ პროფესიით ვიგზატებით, მაგრამ ცნობილი ფაქტია. ბატონო? ფინანსისტი MBA მაგ დამთავრებული ამერიკა. სუხარისტები ხარ. გეტყვით ერთ ფაქტს, საინტერესოა ესეც 17 წლის შობა ღამეს. ა გერმანელები მღეროდნენ ზუსტად ღამის 12-ზე საშობაო ჰიმნი აქვთ მათ და ეს ინგლისელები იყვნენ და მისი რა ქვია ხაზის იქეთკენ და ინგლისელი ოფიცერი გადმოვიდა და ამანაც სიმღერა დაიწყო და შეიძლება მოგილოცოთო ახალი წელიო ეს სხვაჭრო იმას პროტესტანტებს აქვთ ეს წესი და რიგი რომ შობის დროს მტერიც რო იყოს უნდა მიიყო შობის დროს ცუდი არ უნდა უთხრა მტერსაც აი ეს ძალიან ბევრ ამერიკულ კინოებში რო არის და სხვაჭრო ჩვენთანაც სამეგრელოში იყო ბავშვები მიდიოდნენ და კარზე არ დაკუნებდნენ და ვალდებული იყო მასპინძელი რომ ბედნიერი გაეშვა იქედან და მე მაპატიეთ მე მგონი თქვენ ათეისტი ხართ ან რომელიმე ისეთი რა ქვია არატრადიციული რელიგიის მიმდევარი თორე შობა დღეს რომ იმას დაგვიტეთ რა ქვია სანქციებს და ანგარიშებს გვიყადაღებთ ნუ გაუგებარია ჩემთვის აი ახლა შენ სანტა კლაუს იდეაც ეს არა ახლა საბოლოო ჯამში უმრავლესობა ამერიკაში ხო პროტესტანტები არიან იქ ესე ითვლება სახაზოდ კაც კარგი უნდა გაუკეთოთ არაცოტი მე მართა ფიქრობ რომ მენტალობით უკვე ამერიკელი ხარ და კი ბატონო მიმართე ბიზნესო აი ქრისტიანი ვარ ქართული ქრისტიანი ვარ ქართულ ქრისტიანობა ქრისტიანობა შობის დღეს ხო ჩვენ თავრობას ბატონ ბიზნესს რომ გააკეთო სასწაული და დაგვეხმარო კაი ماشي მე შეფეთვე ბიზნეი ვარიშის ბიზნეი ვარიშის მიმართავ წაიკითხეთ გოგია უიშვილი რა. დღეს მთელი საქართველო გოგია უიშვილის პავზაშია და გოგია უიშვილიც ქრისტიანი იყო. მან თავი რატომ მოიკლა, იცით? შობის წინ გაძარცვა ხელისუფლებამ. შობის წინ გაძარცვა. მე მგონი, იცით, ეს მეფის რუსეთის ჩინოვნიკები ის დაადგნენ და ამ მთელი მოსავალი და ყველაფერი წაართვეს. ფაშტები იყვნენ. დღეს ესე იქცევა თქვენი ფინანსთა მინისტრი მაჭავარიანი. შობის დღეს რო აი მას ინკასოს დაგვიდებ და ხეფასები საიდან უნდა გადაუხადო ორ შაბათს ან სამ შაბათს რო არ მივცე 32 თანამშრომელი ყავს დენის ფული მაგ გადასახდელი ინტერნეტის ფული მაგ გადასახდელი და შავი ბუღალტერი ავამუშაოთ ისე დაფიქდეს რა თქვენი მაჭავარიანი ეს იყო აი რაც იმ გოგია უიშვილს იმ ეფის რუსეთის ოხრანკამთო ჯანდაბამ ბოქაულემა გაუკეთეს იმას აკეთებენ არა ეს თქვენი ფინანსთა მინისტრი ქრისტიანი არ იცის რა არის ქრისტიანობა და არც იმ პარლამენტის დირექტორმა არ იცის ვაჟას აღქმა როგორი არის მართალია თქვენ რუსთაველის ხართ მაგრამ არც ერთი არის და არც მეორე ჩვენთვის მისაღები არ გესმით რა არის
ლოყვასი სიყვარულია მთავარი. რას უშვებით ამ სამასი კაცი თავიანთი ფულით ასწავლეს და მე ვიცი რა ხა მეგობარი მყავს ახლა არ მინდა სახელი და გვარი ვთქვა ფრინავი და ის მეუნება რა გადასულა თქვენგან ისა ორჯერ მეტ ხელფას მაძლევსო და ისინი დროებით არიან შემოსულები და როგორც გიწავლენ აქედან იმას დატოვებენ უმუშევარს არ შეიძლება ეს ავიაცია ეს არის კაპიტალი ჩვენი ქართული ავიაცია ჩვენ თუ არ გაუფრთხილდებით ვინ გაუფრთხილდება ხო არავის არ უნდა რომ ძლიერი ავიაკომპანია კონდეს საქართველოს რომა ღმერთმა ქნას რომ ბიზინამ შეისმინოს თქვენ ესე თქვა ამერიკული ჟესტი მაგრამ ბეჭო არა მე დარწმუნებული ვარ რომ სტიკეთე ძლევს ბროტებას და სინათლე გამოიმარჯოს ცხრიალზე ღმერთმა გისმინოს ბახარებ ზაგო ეს წესერი და პატიოსანი ადამიანი ჩახარდეს ამერიკაში აი მე ვყავდა ისერი დანაბოშიკებს რო ეძახიან დიახ დიახ ბევრნი არიან ქართველები ამერიკიდან არა ამერიკიდან ჩამოვიდა ხუთი ისა დანაბოშიკი შეგულება გადა ის ქონიათ რა ქორწილი ქონია აქ ძალიან კაი კაცი იყო ისეთი პატიოსნები იყვნენ და ამერიკული სლენგით საუბრობდნენ და რა ესე იგი გაოცებულები არიან აქა ორი პატრულის უხეშობი და ეს ვიდეო კამერები და ამერიკის ტრასებზე ვერ ნახავთო იმდე ჯარიმები მომდის ეხლა ეს ის რომ დაგვიყადაღეს რა ქვია აგარიშები ჯარი მამა გადასახდელი 6 იანვრამდე უნდა გადავიხადო. არ არის იცით აი რა, არ იცი აი რითი ახსნა და როგორ ახსნა. თქვენ ძალიან კარგი და კარგი სკოლა გაქვთ გავლილი ამერიკაში. ეს აზია. აზიური მართლობა გვაქვს, საბჭოთა მართლობა გვაქვს და ღმერთმა გრას რომ ბიზინამ ადაუშვათ გულთამე იტანოს 300 თუ 400 თანამ. არა, 450 თანამშრომელი. ჩვენ ვარ საერთო 1000 თანამშრომელია ჩვენთან ყველა მიერ. არა, მე ვიძახე პროფესიონალებს. ეს მომზადებული მართალი ვზანდები ჩვენ. ჩვენ სახსრებს ვაბანდებთ, ვამზადებთ ტექნიკოსებს, ფინანსებს, ბორგამკოლებს. მე ავიაცია, მე ავიაციო ქარხანაში მუშაობ და ყოველთვის მაინტერესებს და ქართული ავიაცია. ჩვენგან მიყავთ ფინავები ჩინელებს, იცით? არ შეიძლება ესე რა შეიძლება არ შეიძლება როგორც კი ღმერთმა აქნა ჩვენი ინდუსტრია თუ დაიკეტა ყველა ეს ჩვენი ექსპერტი სპეციალისტი დატოვებს ქვეყანას დატოვებს და არ იქნება ეს ინდუსტრია არ იქნება ინდუსტრია იქნება სუსტი ქვეყანა სტრატეგიული დარგის გარეშე და სუსტი ქვეყნის დაფყრობა ადვილია ამიტომ ძლიერად უნდა ვიქანებით ძალიან მომეწონეთ რომ ამ გულწრფელად გეუბნებით მე ახლა დღეს გაგიცანი და პატეოსნად გეუბნებით ნეტავი თქვენისთან ერთი 200-300 კაცი ჩამოვიდეს ამერიკაში რომ შეასმენინოს ალბათ რომ არ შეიძლება რა ცდილოთ კორეისკენ მიგვაკანოთ მახარებს რომ ჩემს თუ მარხათ რომ ან პატეოსნად გეუბნებით ამ პოკერია ხარ და მე ნამდვილად დავრიცხო თუ დიდი პოკერიას ნაცავი ხარ და მე კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ რომ აი ჩემგან მიულოცოთ მე რომ ცოდნო და ნამდვილად ამ ეთერიდანაც მიულოცოთ მე გავიგე რომ უყურებს თურმე ამ ჩემს აი ხა ეთერში ვერ მოვა არ გამოვა უხერხული არის და რომან მადლობა მინდა გითხრათ მახარებს რომ ოპტიმისტი ხართ დიდი მადლობა რომ ესტუმრეთ არა რა საბოთ რომ მე მართა მე ამაყებით რომ ესეთი კარგი ისახავთ ქართულ ავიაციას დამცველი თქვენი სახით ჩემგან დიდი მოკითხვა ბატონ თამაზსა და გამიხარდება თუ კი ეს ფინალში გავა ისე რომ ქართული ავიაცია მოიგებს თვალყური ვადონოთ ერთად მე ყოველთვის ვადევნებს რაჭოებს მე თვითონ მე გუშინ დაურეკე თამაზზე რა ხდება მეთქი თქვენთან გამოდით მეთქი და აი თქვენზე მირჩია რომ აი ბატონი რომანი მოვა აი შემდეგი ჩვენი გადაცემა იქნება საშობაო ჩვენი სურვილის შესრულების მიმდინარე ღმერთმა გისმინოთ, მაგრამ ღმერთს ამ ნახევარსფეროსთვის არასალია იცი, მე მგონი ტრამპი სადაც დადის იმას დახურებს ღმერთი და ტრამპს მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. დაიბო, ღმერთმა გისმინოთ, ღმერთმა გისმინოთ. მადლობა რომ გესტუმრეთ, დიდი მადლობა ხალხო რომ გისმენდით და მე ვფიქრობ რომ თამაზი არის წესიერი კაცი. აფაზეთი მან გადაარჩინა ქართული ავიაცია ეგ მირებივით ამინოდიოდნენ და აი მე ვიცი რა რამდენი დაჭრილი და რამდენი საფასო უფასო ჩამოყვანილი და თვითონ ასხამდა ნავთობსა და 180 გაფრენა ვახტანგ კოლოსალური ციფრია სხვა ჩვენს კოლოსალური ციფრი ვახტანგ გორგასლის ორდენის გმირია და 180 გაფრენა